ცნობილი, ამაჩევანს გამაგებდა დასაგებლო ორგანიზაცია, რომ ამ გზის აღნიშნული ტრენინგის მიზანს, რომელიც USAID-ის მიერ დაფინანსებული პროგრამის ნარჩენების მართვის ტექნოლოგიები რეგიონებში პროგრამის ფარგლებში ხორციელდება, არის ნარჩენების მართვის სექტორში ქალების როლის გაძლიერება და მათი აქტიური ჩართულობის ხელშეწყობა. ტრენინგი მისნად ისახავს არამხოლოდ თეორიული ცოდნა მიაწოდოს მონაწილეებს, არამედ დაიგეგმოს კონკრეტული აქტივობები, რომლებიც უკვე პრაქტიკაში განხორციელდება და რეალურად შეუწყობს ხელთ მათ ჩართულობას ამ სექტორში. თვითონ პროექტი ხორციელდება 4 თვეს, ეს ფაზა ხორციელდება 4 თვეს მანძილზე, აპრილის თვიდან სექტემბრის ბოლომდე გაგრძელდება, მოიცავს რამდენიმე შეხვედრას. დღევანდელი და გუშინდელი ტრენინგის მიზანი იყო, ასე როგორც მოგახსენეთ, ინფორმაციის მიწოდება გენერალური თანასწორობის შესახებ და პრაქტიკული ნაბიჯების დაგეგმა და შემდგომი იქნება უკვე ამ პრაქტიკული ნაბიჯების მონიტორინგი, დახმარება, ექსპერტიზა, რეკომენდაციების გაწევა, ხელშეწყობა.